ხვდა შემდეგ და როგორ რაბედი ეწია თამ ადამიანებს? პრინციპში ჩვენ ორგანიზაციის წარმომადგენლები ადგილზე მივედით, როგორც კი სოციალურ ქსელებში გავრცელდა ინფორმაცია, რომ ერთდროულად ორ კლუბში სპეცსამსახურები იყვნენ შესულები და უკვე რასაც ყვებით და ახლობით გარეთ ამ დროს ხდება ის, რომ პოლიციას ყავს ორად გაყოფილი აქციის მონაწილეები, უკვე ტერიტორიას აკონტროლებდა სპეცრაზმი და პოლიცია უშუალოდ ხსნიდა მოძრაობას გზაზე და ხელოვნურად ყავდა გაყოფილი ორად აქციის მონაწილეები, რაც ნიშნავდა იმას, რომ ამ ხალხს გაერთიანების და ერთად დგომის საშუალება არ ქონდა, იმიტომ რომ მანქანები მიუხედავად რომ იყო 2 საათი და არანაირი მაგალი ტრაფიკი ან საჯარო ინტერესი არ იყო იმისა, რომ ხამის 2 საათზე წერეთელზე აუცილებლად მანქანებს უნდა ემოძრავოთ, პოლიციამ არ გადაკეტა მოძრაობა და შესაბამისად ხელი შეუშალა იმას, რომ ხალხი დაჯგუფებული იყო და ერთად დამდგარი იყო, ამან რა თქმა უნდა გამოიწვია უკმაყოფილება და ისო ძალიან ბევრი კითხვა იყო კომენტარი და აი ასეთი უკმაყოფილების დროს პოლიცია ხედავდით, რომ ცალკეული ადგილებიდან შერჩევითაც გამოყავდა პოლიციას ხალხი და აკავებდა არანაირობის ხათო სტრატეგია რაღაც აი იმ ადამიანებს, ვინც განსაკუთრებით ხმაურობდა თუ აი რა პრინციპით ჩანდა ყოველშვე ადგილზე, შეიძლება ყველა კადრის დალაგების და სურათის აღდგენის შემდეგ გამოჩნდეს რაღაცა ლოგიკა, მაგრამ ადგილზე საკმაოდ ქაოტური და არაორგანიზებული მოქმედებები იყო პოლიციის მხრიდან, ვერ ხვდებოდით რა ხდებოდა საფუძველი კონკრეტული ადამიანის დაკავების, სად მიყავდათ, მე იყო სერიოზული პრობლემა იმის, რომ გვეპოვა დაკავებული ადამიანები, ვიყავით როგორც ორგანიზაციის შეფასება ჩვენთვის მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ აქ თავარი საუბარი სწორედ ადამიანის უფლებების და თავისუფლებების დარღვევაზე მიდის, ხო? როგორი არის თქვენი უკვე დღეს აი გათენდა და როგორ შეაფასეთ? რა თქმა უნდა, რაც მოხდა გუში მთელი ღამის განმავლობაში, აქვს რამდენიმე ასპექტი. ერთი არის თავად სპეცოპერაციის შესახებ გადაწყვეტილების მიღება, რაც ალბათ კიდევ მოითხოვს დამატებით შეფასებას. ჩვენ ქონდა საშუალება და გვენახა განჩინების ტექსტი, რომლითაც შევიდა პოლიცია ბასიანზე და გალერიში. საკმაოდ ისე სუბუქადრო ვთქვათ, ზედაპირულია განჩინების ტექსტი და არ ჩანს საერთოდ შემხებლობა ნარკოტიკულ დანაშაულთან დაკავშირებით მიმდინარე ზოგადად გამოძიება, რომელიც მიმდინარეობს მარტიდან თუ ორწუთავის სამინისტროში, ამ გამოძიებასთან რა შემხებლობა აქვს კლუბებს, სადაც ჩატარდა სპეცოპერაცია განჩინებიდან, ეს კავშირი არ დგინდება, ამიტომ ახლა ჩვენთვის ძალიან რთული სათქმელია. ეს დგინდა შედარებით ჩემი აზრით აი ამ ბრიფინგის შემდეგ, როდესაც ნუ ყოველ შემთხვევაში როგორც შინაგან საქმეთა სამინისტრო ამტკიცეს, თმა წარმოადგენს ვიდეო კადრები, სადაც არიან დაუშვათ ამ შემთხვევაში. კი ბატონო, მე არ გამოვიცხოვრო სამინისტროს სხვა ვიდეო მასალაც ქონდეს, რომელსაც ჯერ არ ასაჯაროებს და შეიძლება ელოდება რაღაცა მომენტს, როდესაც ის ამ სრულყოფილად ამას გასაჯაროებს, ალბათ ჯერ კიდევ საზოგადოებრივ განწყობებს უყურებს. თუმცა ეს არ არის მნიშვნელოვანი მით უმეტეს იმ პირობებში, როცა ჩვენი ინფორმაციით შხრეკის დროს არ ყოფილა ადგილზე ნეიტრალური პირები და მსწრეები და სავარაუდოდ მთლიანად სივრცეს აკონტროლებდა პოლიცია. სპეცოპერაციას რაც შეეხება, რა თქმა უნდა, და ის დათქმა, რომელიც უნდა გაკეთდეს და შეიძლება საზოგადოების გარკვეული ნაწილისთვის კიდევ არის ეს კითხვა ღია დარჩენილი, ხალხი, რომელიც გუშინ იქ იდგა, ხალხი, რომელიც მუდმივად ნარკოპოლიტიკის რეფორმაზე ლაპარაკობს, ეს ხალხი არასდროს არ საუბრობს იმაზე, რომ სამართალდამცავი სისტემა ნარკოტიკის გავრცელებას არ უნდა ებრძოდეს. არ უნდა ებრძოდეს მათ შორის გარკვეული მეთოდებით, სადაც პოლიციის ან სპეცრაზმის გამოყენება საჭირო. აქ კითხვა დგას ასე: თუ კი პოლიციას ჰქონდა ინფორმაცია, რომ შესაძლოა ბასიანთან ან გალერისთან კავშირში ვინმე სხვა ადამიანს იყო ნარკოტიკის გადაზიდვა, შეტანა, გადაცემა, მაშინ პირველი კითხვა, რატომ იყო აუცილებელი, რომ ჩატარებულიყო სპეცოპერაცია კლუბის ტერიტორიაზე, ჩატარებულიყო იმ დღეს, როცა ეს მოხდა და ყოველს დატვირთული დღე არის კლუბისთვის. მეორე სხვა, თუ კი გასაგებია, ჭირდება ოპერატიულ სამსახურებს კლუბის ტერიტორიაზე შესვლა, არის თუ არა აუცილებელი, რომ შევიდეს სპეცდანიშნულების რაზმი, იმიტომ რომ ამასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ვინ შედის ტერიტორიაზე. ნიღბებით და ავტომატებით აღჭურული სპეცრაზმი, პოლიციელი, ოპერი, თუ მთელი ყველა დანაყოფი და სავარაუდოდ ყველა სამმართველო თბილისის იქ იყო გუშინ მობილიზებული და მთელი რესურსი იქ ყავდა სამინისტროს. რატომ თქვენი შეფასებით მაშინ რატომ იმართა? ეს ძალიან გავდა, ყოველ შემთხვევაში ხა ამ გადმოსახედიდან ეს ძალიან გავდა განზრახ დემონსტრირებას, ძალის უხეში ძალის დემონსტრირებას, შეგვიძლია პირდაპირ თქვათ, არ ალბათ ჯერ ადრე ამაზე საუბარი, თუმცა შეგვიძლია უკვე იმის თქვა, რომ საკმაოდ უცნაურად ემთხვევა ეს სპეცოპერაცია წინა დღეებში კლუბებთან დაკავშირებით გავრცელებულ, ასე ვთქვათ, არასასიამოვნო განწყობებს, ინფორმაციებს, რომელიც სოციალურ ქსელებში ტრიალებდა და ამას მოყვა ეს სპეცოპერაცია
ოპერაცია, რომელიც თითქოს იყო დამოგვირგვინებელი და ასე ვთქვათ, ამ კითხვებზე რაღაცა პასუხი უნდა გაეც. მეორე კითხვა, როგორც გითხარით, არის ჩვენთვის ის, რამდენად საჭირო იყო საერთოდ სპეცსამსახურის იქ ადგილზე მუშაობა. შემდეგი კითხვა არის ის, კი ბატონო კლუბში იყო საგამოძიებო მოქმედებები. გარეთ რატომ იყო აუცილებელი ამ რაოდენობით საპოლიციო რესურსის მობილიზება და ინფორმით პოლიციის მუშაობა ქუჩაში, როგორც ისინი მუშაობდნენ. როგორც გითხარით, იყო შერჩევითი დაკავებები, იყო ერთეული საკმაოდ გამოხატული ძალადობრივი აქტებით და რაც ყველაზე მთავარია, დინამოს მიმდებარე ტერიტორიაზე ტერიტორიის გაწმენდა აქციის მონაწილეებისგან და ეს იყო პირდაპირ შეგვიძლია ვთქვა დაშლის ეპიზოდი აქციის. პოლიციამ გააკეთა ყველაფერი, მიაწვა აქციის მონაწილეებს, არ გააკეთა გაფრთხილება, რომ ის ათავისუფლებდა ტროტუარს და არა მანქანების სამოძრაოს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ხალხი იდგა ტროტუარზე და არა მანქანების სამოძრაო ადგილზე. პოლიციამ ყოველგვარი გაფრთხილების გარეშე დაიწყო მოწოლა და ამან გამოიწვია ის, რომ როგორც აქციის მონაწილეები ერთმანეთზე გადავლით ცდილობდნენ გასვლას, ასევე პოლიცია დამატებით, რა თქმა უნდა, ამ ხალხს ფიზიკურად კიდევ აწვევოდა. ეს იყო ერთგვარად ის ვითარება, რომელიც გარეთ ვითარდებოდა. ამას დაემატა ის მერე, რაც რუსთაველზე მოხდა და ნახეთ ისევ საკმაოდ გაუგებარი დაკავებები და შემდგომში კი მთელი ღამე ძებნა დაკავებულების სხვადასხვა იზოლატორში. დიდი მადლობა პირველი ბლოკის, რომ ჩვენი ამოიწურა, ჩვენ მეორე ბლოკში ასე